სირიაში ელ-ჰასაკის პროვინციაში ნაღმის აფეთქების შედეგად ერთი ბავშვი დაიღუპა, ერთი კი დაშავდა. ამის შესახებ სირიული გაზეთი ალ-ვატანი იმოწყება. არსებული ინფორმაციით დაიღუპა 10 წლის ბავშვი, 8 წლის ბავშვი კი დაშავდა. ნაღმი ტერორისტული დაჯგუფება ისლამური დაჯგუფების მიერ იყო დატოვებული. მსგავს ინციდენტები სირიაში იშვიათობას არ წარმოადგენს. სირიის არმიის მხრიდან შეტევების გამო უკან დახევისას ტერორისტები ასაფეთქებელ მოწყობილობებს ტოვებდნენ. ხშირ შემთხვევაში საცხოვრებელ სახლებში. სირიაში შეერაღებული კონფლიქტი 2011 წლიდან გრძელდება 2017 წლის ბოლოს. სირიასა და ერაყში ისლამური სახელმწიფოს დამარცხება აღიარეს. სირიის ცალკეულ რაიონებში გრძელდება ბოევიკებთან ბრძოლა.